მიიღე მონაწილეობა საკონსტიტუციო ცვლილებების განხილვაში. Лабораторбен да кадамбрани ети мтавроба да модис მეორე მთავრობა ამისათვის საჭირო არის დაწევა ადგილის სხვა ხალხმა ვაცალო გამახალგაზრდა ვიღაცა მეტი უკეთესად მომართო ჩვენ ქართული ხალხი საქართველოს მაცხოვრებელი ხალხი ჩვენ კი უყურებთ იმას რომ ჩვენ ხელფასი ერიგო და სოციალური ვაჩინო და ამისათვის ქვეყანა დავაქციო აი არ შეიძლება მაგისალაბრე